Georgia, and therefore I'm გამარჯობათ. ჩვენ დღევანდელი სტუმარია ირინა სარიშვილი, ეროვნული დემოკრატიული პარტიის და ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. გამარჯობათ, ქალბატონო ირინა. გამარჯობა. როგორ დანდებით? კარგად, რა ვიცი, როგორც ყველა ალბათ. ბევრი რამე მაქვს თქვენთან სასაუბრო, უბრალოდ ესეთი წესი მაქვს ხოლმე, რომ პირველი მინდა რომ სტუმარმა მიხსნას როგორ დაინტერესდა ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობით, როდის აღმოაჩინა რომ საქართველო ოკუპირებული იყო, დაპყრობილი იყო და რა იყო პირველი ნაბიჯები, რითაც პოლიტიკაში შედგა ფეხი. თქვენთანაც უცვლად დავტოვებ ამ შეკითხვას. კი ბატონო, პოლიტიკაში ფეხის შედგმა ცოტა გვიან გეტყვით რა იყო მიზეზი, იმიტომ რომ უფრო ალბათ პირადი იყო მიზეზი ვიდრე რაღაც იდეური, მაგრამ ეხა ოკუპირებული რო ვიყავით, ეს აღმოჩენილი მქონდა სავარაუდოდ სკოლის ასაკშიც, იმიტომ რომ მე მახსოვს მაშინ სკოლაში ვიყავით 14 აპრილის აქცია, როცა ჩავკეტე სკოლაში და არ გაგვიშვეს ენის დღე, რაც არის ეხა ცნობილი. ამის მერე უმაღლესში ვაბარებდი და დავწერე ასეთი თემა, თავისუფალი თემა დავწერე, რას გადაურჩა თბილისი, რომელიც მთლიანად რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაზე იყო აგებული რაღაც თეთრი ლექსის ფორმით და რო გამოვიტანე მამაჩემმა რო წაიკითხა, ვსო, ნუ ეს ერთი წელი გაგიცდაო, ასე თქვა, ნუ არ დაგიწერენ ამაში ნიშანსო და ძალიან კარგი ის შემხვდა ავთო არაბული ვინმე, რომელიც არც გამიცნია იმის მერე, რომ მას დამიწერა ხუთიანი, ნუ მაშინ ის ათიანს ნიშნავდა დღევანდელ ათიანს. ასე რომ ეს დამოკიდებულებები ინდივიდუალურად მე სულ მქონდა, მაგრამ ჩემ სიცოცხლეში ვერ ვიფიქრებდი, რომ რაღაც კოლექტიურ მოქმედებებში მივიღებდი მონაწილეობას, იმიტომ რომ ეხა მე ვინც ასე თუ ისე მიცნობს მე და რაღაცა ორგანიზაციულ ჩარჩოებში მოქცევა ცოტა ძნელი წარმოსადგენია და პოლიტიკაში შესვლა და ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში აღმოჩენა განაპირობა თავიდან ბოლომდე გია ჭანტურია, იმიტომ რომ იყო ასეთი ეპიზოდი, მაშინ გამოდიოდა ჟურნალი მოამბე, ეგრეთ წოდებული თვითგამოცემა, სამიზდადს ეძახდნენ რუსულად. აი ეს სამსახურში ჩამივარ და ახალი იმ წელს მქონდა დამთავრებული ზუსტად უმაღლესი, ჩამივარ და ხელში აი ეს თვითგამოცემა, ეს ჟურნალი, წავიკითხე, ნუ ეხა დღევანდელი გადასახედიდან არაფერი ისეთი არ ეწერა, მაგრამ მაშინ ეხა როცა ყველაფერზე ტაბო იყო დადებული, ისეთი სერიოზული ნამუშევრები იყო, სტატიები. ვისი ნამუშევრები იყო? ქართველების? ქართველების, კი, ჩვენების, გიასი მათ შორის და ბევრის. და შემდეგ უცებ ნახე, მაშინ გაზეთი კომუნისტი გამოდიოდა, ვიღაც არ მახსოვს ეხა სახელი და გვარი, ვიღაცა აგინებდა, შეიძლება არც იყო და რედაქციის სახელით იყო, ვიღაც აგინებდა ამ ჟურნალს და მოკლედ ყველა იქ დასახელებულ ამ სტატიის ავტორს. ვინმე კითხებოდა, ვინმე ქაჩებოდა, არ ვიცი, დავწერე პასუხი, ამაზე აღვშფოთდი მე თვითონ ინდივიდუალურად. დავწერე პასუხი და ჩემ ფეხით მივიტანე კომუნისტის რედაქციაში, სადაც ნუ სიცილი დამაყარეს, შემდეგ მოვტრიალდი სამსახურში, ამას აღვშფოთებული უყვები და ანუ არ გამოგიქვეყნეს. არა, ხო, რა თქმა უნდა, ხა ვინ გამომიქვეყნებდა, დამცინეს და ისე გამომიშვეს და ჩემი ერთ-ერთი თანამშრომელი მეუბნება, იცი, მე ოგია ჭანტურიას ვიცნობო და შემიძლიაო გაგაცნო და იმას მიუტანე ეს წერილიო. რას ვიფიქრებდი ახლა, რომ მე ასეთ ხათაბალაში მოყვდი თავს და კარგი მეთქი. მანამდე იყო კიდე რამდენიმე მომენტი,
როდესაც რაღაცის მიმართ პროტესტები მქონდა, მაგრამ ეს მარტო მე ინდივიდუალურად. საზოგადოება როგორ უყურებდა თქვენ სამ პროტესტებს და შიდა საუბრები მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან? არა, ოჯახის წევრებთან არ ვლაპარაკობდით ამ თემაზე. აი რაღაცა ჩემი დამოკიდებულებები მქონდა, მაგალითად, სამსახური რო დავიწყე, კომკავშირში შევიტანე განცხადება, რომ თხოვთ გამანთავისუფლოთ, ანუ გამრიცხოთ კომკავშირთა რიგებიდან მეთქი. არ ვიცი რატომ, არავის არ არც გიასვიცნობ იმ პერიოდში, არ ვიცი რატომ. ატყდა ერთი ამბავი, დაიბარეს მამაჩემი. ვიქამდე მივიდა საქმე, რომ მამაჩემს უთხრას, რომ შენი შვილიო სიგარეტზე წებაო. აი ესეც კი ის იყო კომპრომატი და ის სერიოზული ამბავი ატყდა. თან დისერტაციას ვიცავდი იმ პერიოდში. ამას მე ემთხვევა უკვე გია ჭანტურიას გაცნობა და ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობა და დამტოვეს მოკლედ დისერტაციის დაცვის გარეშე. ჩემი პროფესია იყო დასავლეთ ევროპის ენები და ლიტერატურა. აზრადაც აი ვინმეს რო ეთქვა, არც ერთი წამით არ დაუჯერებდი, რომ როდესმე ამოვყოფდი პოლიტიკაში. პირველი ნაბიჯები რა იყო? აი როგორ შეხვედით ამ მოძრაობაში? გასაგებია, რომ ბატონ გია ჭანტურიას ფაქტორი იყო, მაგრამ ნაბიჯები რა იყო? Ну, ნაბიჯები, ესე იგი, მივედით გიასთან სახლში, გასაცნობად ამ ჩემი წერილით და ეს კლანჭები რო ჩამავლეს, იმიტომ რომ მაშინ ძალიან ცოტა ვიყავით, ასე ვთქვათ. რო ჩამავლეს ახლა მაინც ასე თუ ისე განათლებული, რაღაცა რო იცის, რაღაცა რო შეუძლია, წერა რო შეუძლია და იმის მერე ვერც ვიხსენებ, ეს იმდენად სწრაფი ტემპით მოხდა. მერე დაიწყო შეკრებები, ჯერ ხუთი კაცის, მერე 10 კაცის, ნელ-ნელა ვიზრდებოდით. მერე ილია ჭავჭავაძის საზოგადოება შეიქმნა და ის გაიყო. მერე გიამ გადაწყვიტა აღედგინა ეროვნულ დემოკრატიული პარტია. აი სანამ მანამდე მივალთა, იმ პერიოდისთვის არსებობდნენ რამდენიმე ჯგუფი სხვადასხვა ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის. გია ჭანტურია იყო ერთ-ერთი მათგანი, იყო ზიად გამსახურდია, იყო მერაბ კოსტავა, რომელიც ამ პერიოდში ალბათ ციხეში იყო. ზოგადად კიდე სხვა ადამიანები არსებობდნენ. გია და მერაბი ერთი და იგივე დროს გამოვიდნენ. ანუ პერესტროიკის შემდეგ გამოვიდა გიაც ციხიდან და მერაბიც სხვადასხვა ადგილიდან, მაგრამ ანუ როცა ციხიდან გამოსვლის მერე გაიცანით ბატონი გია თუ მანამდე? კი, ციხიდან გამოსვლის მერე და ძალიან გამიკვირდა, რომ დავინახე ასეთი ახალგაზრდა, იმიტომ რომ მეგონა, რომ ის იქნებოდა სვიადის და მერაბის თაობა, ანუ რო ვიცოდი, რომ გადასახლებაშია და იყო და პოლიტპატიმარია, რატომღაც წარმოვიდგინე ის თაობა არა და აღმოჩნდა ჩემზე მხოლოდ რამდენიმე წლით დიდი. და აი ასეთ ვითარებაში მოხდა და სხვა მხრივ ეხა როგორ გითხრათ, რა განსხვავებები იყო მაგალითად ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერების მოსაზრებებს შორის? მაგალითად, როგორი საქართველოს უნდოდა ზვიად გამსახურდიას და როგორი უნდოდა გია ჭანტურიას, ან თქვენ განსხვავება რა იყო მათ შორის თავიდან? ვერ გეტყვით, თავიდან მე ვერც დაგისახელებთ ვერც ერთ სერიოზულ განსხვავებას, რომელიც კონკრეტულად ჩვენზე და ზვიადზე რო ვილაპარაკო, ვიცი. ეს ძალიან სერიოზული თემაა საერთოდ 90-იანი წლები ჩემთვის და ალბათ ამ ფორმატში ვერც მოხერხდება ყველაფრის თქმარი, სითქმაც მე შემიძლია და ვთვლი საჭირო და ამიტომ მაქვს უბრალოდ წიგნის დაწერა გადაწყვეტილი, რომ მისი სერიოზული ნაწილი სწორედ ამ წლებს შეეხოს. თავიდან ვერანაირ, გარდა იმისა, რომ პიროვნულად სხვადასხვა ტიპები იყვნენ, ასე ვთქვათ, გია იყო უფრო ფიცხი და უფრო პოლიტიკური მიმართულების ადამიანი, ზვიადი იყო უფრო დაბალანსებული, მშვიდი შედარებით და ნაკლებად უფრო საზოგადო მოღვაწის კატეგორია. მერაბი იყო საერთოდ სხვა სამყარო, მერაბ კოსტავა აბსოლუტურად სხვა სამყარო იყო და თავისუფლად სხვა სამყაროში. აი როგორ გითხრათ, მერაბ კოსტავა აი ყველა რო წარმოვიდგინო, ვთქვათ, რომელიმე თანამდებობაზე, აი რაღაც ვიღაცის წინააღმდეგ მებრძოლი კონკრეტულად, ხო, და ასეთ ამ სიძულვილის მორევში ვიყავით ყველა მაშინ, ხო? ერთადერთი ადამიანი, რომელიც ვერც მაშინ წარმომედგინა და დღევანდელი გადასახედიდანაც ვერ წარმოვიდგენ, ვერც ვინმეს მოძულეთ და ვერც
ვერც თუნდაც მინისტრის ან პრეზიდენტის კამზე, ეს იყო მერაბ კოსტავა. იმდენად სხვაგან იყო მისი აზროვნება. საერთოდ სხვა ადამიანი იყო და მე ვფიქრობ, რომ რომარა მერაბის სიკვდილი ის ძალიან კარგ როლს შეასრულებდა. მას ძალიან დიდი ავტორიტეტი ჰქონდა და ყველა მხარისთვის ძალიან კარგ როლს შეასრულებდა, რომ არ გადაზრდილიყო ეს მაშინდელი დაპირისპირება ისეთ სიძულვილში, რომლის შედეგებს დღესაც ვხედავთ. როგორ ფიქრობთ, მოკლეს თუ შემთხვევითობა იყო მერაბის დავით? მე ეჭვი არ მეპარება, რომ ეს იყო მოწყობილი და არ იყო ეს შემთხვევითობა, იმიტომ რომ მერაბ კოსტავა ზუსტად იმ დროს მოშორდა აი იმ სიტუაციას, როდესაც აი ეს სიძულვილი თუხთუხს იწყებდა და ის აი ძირშივე უნდა ჩაეკლა ვიღაცას, აი ეს ცუდი დამოკიდებულება ერთმანეთს შორის და ასეთი ავტორიტეტი იმ პერიოდში არ ყოფილა, არც კი აჭანტურია, არც ვიად გამსახურდი არავინ, იყო მხოლოდ მერაბ კოსტავა, რომელიც არც ერთი ჭკუათ ყოფილი, რომელსაც არ ჩათვლიდა რომელიმე მხარედ. და აი თქვა თამრიკო ჩხეიძესთან კარგად იყო, მეგობრობდნენ, ანუ ის ჯგუფი თითქოს ცალკე იყო, მაგრამ თუ მერაბს რამე არ მოწონდა, მათაც ზუსტად ისე უბნებოდა, როგორც ნებისმიერ სხვას. ანუ აი რისი თქმა მინდა, იცით, ახლა მე გამოვლილი მაქვს ეს პარტიული ნომენკლატურული რაღაცა, ეს შეზღუდვები რაც გაქვს, არ არსებობდა ამ ადამიანისთვის არანაირი საზღვარი, აი არანაირი საზღვარი. საკმაოდ მძიმე საურთიერთობო იყო მერაბი. კი, მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, ზვიადისთან ბევრად უფრო მეადვილებოდა მე პირადად ურთიერთობა, ვიდრე მერაბთან. იმიტომ აი ხო გეუბნებით, აი სხვაგან ლაპარაკობდა რაღაც, ну, титкос ак ам ам планетელი არისო რა ადამიანი, რა ძალიან ამოუხსნელი ადამიანია ჩემთვის დღემდე. აჰა. ხაბდონელიდან. მე იცით რა მაინტერესებს? ედპ მაინტერესებს ზოგადად, მგონია რომ ედპ ცოცხალი ორგანიზმი იყო და იდეაში ის ვითარდებოდა რაღაც დაფუძნებიდან, დაფუძნების დღეს დარწმუნებული ვარ სხვანაირი იყო და სიტყვაზე 90-იან წლების დასაწყისი სხვანაირი. აი მე მინდა რომ მომიყვეთ თქვენი თვალით დანახული ედპ, როცა ის იქმნებოდა მაშინ როგორ იყო და როგორ ვითარდებოდა და საბოლოო ჯამში საკუთარ მაქსიმუმს როგორ მიაღწია. აი მათ შორის იდეოლოგიური თვალსაზრისით, მათ შორის გავლენების თვალსაზრისით, მათ შორის რა უნდათ მის ლიდერებს სიტყვაზე, რა იყო საფუძველი, რომ ესეთი პარტია შეიქმნა ამ ქვეყანაში და ნუ პარტია, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი ითამაშა იმ პერიოდის საქართველოს. ნუ ხა სპირიდონ კეიდიას პერიოდის. არა, მე თქვენი პერიოდის იმას ვამბობ. იმიტომ რომ იმის ის არა, ის სხვა კონტექსტია და სხვა რამე არის. ამიტომ გია ჭანტურიაზე თუ ვისაუბრებთ, უნდა ვილაპარაკოთ აღდგენაზე. მას სხვათაშორის მე საფრანგეთში ვიზიტის დროს გადასცეს რეგალიები აი აღდგენის პერიოდში. ანუ გია თქვენ თვლით რომ და გია ჭანტურია თვლიდა რომ ეს ედპ არის იმ ძველი სამართალ მემკვიდრე? კი, ანუ სამართალ მემკვიდრედ ასე გამოვცხადდით. მათო ჩვენ კი არ გამოვცხადდით, გამოვაცხადეთ თავი საფრანგეთში მსხოვრებმა ემიგრანტებმა, რომლებიც იყვნენ ედპ-ს, ხა ზუსტად გვარები არ მახსოვს, აი შენახული რეგალიები გადასცეს გიას, მე მგონი ბეჭედიც იყო, აი არ ვიცი რაღაცები იყო, მოკლედ ასე ითვლებოდა. თუმცა ხა ეჭვი არ მეპარება, რომ დროს რაღაცები ცვლილება მოაქვს და კი დასაკვირველია, ერთ-ერთზე ვერ ვიქნებოდით. მე მიზანი რა იყო, რა რისი მიღწევა უნდა და ამ პარტიის? საქართველოს განთავისუფლება რუსული ოკუპაციიდან. ახლა მიზანი ყოველას ერთი და იგივე ჰქონდა. ეს როგორც გია ამბობდა, იყო მემარჯვენე პარტია, საკმაოდ ხისტი წესდებით და ნუ მაშინ რაღაცა მკაცრად, ახლა დღევანდელი გადასახედიდან რო შეხედო ძალიან მკაცრი სტრუქტურების სტრუქტურის და ძალიან კაცრის შინაგანაწესის პარტია იყო, ძალიან ისეთი დახვეწილი რა მხრივ, სტრუქტურულად დახვეწილი პარტიული ორგანიზაციები. იმ პერიოდში ასეთი პარტია სხვა არც იყო, ანუ აი პარტიულად ჩამოყალიბებული სტრუქტურებით. პროგრამულ მუხლებს რაც შეეხება, ეხლა მე პირადად პარტიის წევრები და თვითონ პარტია როგორც ასეთი გავიცანი გიას შემდეგ, როცა მე გავხდი თავმჯდომარე, იმიტომ რომ მე უფრო საგარეო
ურთიერთობები მეხებოდა და ზედა შრის გარდა ფაქტიურად არც ვიცნობდი არავის და დიდად არც ვილტყოდი, ასე ვთქვათ, რომ ეხლა პარტიულ მუშაობაში მიმეღო მონაწილეობა. იყო იქ რამდენიმე მუხლი ისეთი, რომელიც არც მაშინ მესმოდა, ვერც დღეს ვერ ვიგებ, თუმცა შემილია ახსნა, რითი იყო ეს ყველაფერი მაშინ გამოწვეული. იგივე თეოდემოკრატიის მუხლი ხო? იქ ძალიან საინტერესოა, უნდა მეკითხა. ხო, იმიტომ რომ თვითონ მე და გიაც გამსხვავდებოდით ამ ხრივ ერთმანეთისგან. ანუ ჩემი დამოკიდებულება სარწმუნოების მიმართ აბსოლუტურად სხვანაირი იყო ვიდრე გიასი, მაგრამ თეოდემოკრატია ამ შემთხვევაში მე როგორც ხვდები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვიჩხუბია კიდევაც ამაზე და გვიკამათია, გიასთვის იმ პერიოდში და ალბათ მათთვის, ვინც ამას მხარს უჭერდა, იყო ერთგვარი პროტესტის ფორმა, აი როგორც ეკლესიაში სიარული, რომელსაც კომუნისტები გრძალავდნენ და აი ამ ეკლესიაში სიარული, აი თითქოს ეს იყო აი ყველაზე რადიკალური ალტერნატივა კომუნისტური მართველობის, ვერ გეტყვით. ფაქტია, რომ მე შინარსი რაში მდგომარეობდა, ღმერთისად იყო ჩარეული საქმეში. ღმერთი არა, აქ იყო ლაპარაკი ეკლესიაზე, მართმადიდებლურ ეკლესიაზე, რომელსაც მონაწილეობა უნდა მიეღო ქვეყნის მართვაში. ხა კაცმა რომ თქვას დღეს სხვას ჩვენ არაფერს არ უყურებთ, მაგრამ იქ იყო ლაპარაკი უკვე საკანონმდებლო დონეზე მონაწილეობის მიღებაზე. ხა ეჭვიც არ მეპარება. რომელი ხელისუფლების ნაწილი უნდა ყოფილიყო? აღმასრულებელში თუ საკანონმდებლოში იხილავდნენ სასულიერო? ალბათ არა, ალბათ საკანონმდებლოში ხა აღმასრულებელზე არ იქნებოდა საუბარი. არა, ცალკე ხელისუფლებადგან იხილებოდა ეს. აი როგორც სასამართლო ხელისუფლებაა ცალკე. მე სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ეს იმდენად გამაოგნებელი და აბსოლუტურად გაუგებარი რაღაც იყო, რითაც არ უნდა ეხსნათ, რომ სიღრმეებშიც ვეღარ ჩავდიოდი, იმიტომ რომ ასეთი დაკავშირება შეიძლება ესეთი დღეს რაც ხდება ის არის ჩემთვის ძალიან მიუღებელი და ხა მით უმეტეს როდესაც ამას უკვე, მაგრამ რა ეჭვი არ მეყარება. ზვიადიც ემხრობოდა რაღაცნაირად მაგ იდეას, როგორც მახსოვს რაღაც. ბატონო, ზვიადიც ემხრობოდა რაღაცნაირად. არა, ეს მარტო გიას იდეა არ ყოფილა, არა, ეს ჩვენ ეს ფაქტიურად გიამ უბრალოდ ასეთი ფორმულირება მიცა ეს თავის პარტიაში. ამას თორემ რეალურად აი დამოკიდებულებით რელიგიის მიმართ, სარწმუნოების მიმართ, საპატრიარქოს როლის მიმართ ქვეყნის მართვაში მათი სხვაობა ზვიადის და მერაბის, აი თუ ვილაპარაკებთ საქმიან სხვაობაზე, განსხვავებაზე, იყო უფრო მეტად ტაქტიკური, მაგრამ ხანდახან ეს ტაქტიკა სტრატეგიაშიც გადადიოდა ხო, როდესაც ძალიან დიდი სხვაობა. აი მაგალითად გია თვლიდა, რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება არც ერთ ეთნო, ეგრეთ წოდებულ ეთნო კონფლიქტზე წამოგება. ეს ამრიგომაც ახსენა ჩხეიძემ, როცა უსმინე მე მის ინტერვიუს. აი თქვა იქ ოსებთან კონფლიქტი, აფხაზებთან კონფლიქტი, მით უმეტეს ყარაბაღის მაგალითი წინ ქონდა და ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს არის რუსული იმპერიის ერთ-ერთი ხრიკი, რომლითაც ჩვენი პოლიტიკური მოძრაობა უნდა გადაიყვანოს აი ამ ჭრილში და სადაც უპირობოდ მოიგებს რუსეთი, იმიტომ რომ ეს თავისთავად უპერსპექტივო რამ არის შიგნით, ქვეყნის შიგნით ეგრეთ წოდებული ეთნიკური კონფლიქტები. ზვიად ცოტა სხვა დამოკიდებულება ჰქონდა ამის მიმართ, არა იმიტომ, რა თქმა უნდა, ეხა ეს დღევანდელი გადმოსახედიდან ამას მშვიდად ვამბობ და მაშინ ესეთი განსხვავება უკვე იმის საფუძველი ხდებოდა, რომ ერთმანეთს ისთვის კაგების აგენტები და ათასი უბედურებები გვეძახა მაშინ, როცა ალბათ ნუ ცოტა დაღვინებულებს ალბათ იმის ზალა გვექნებოდა, რომ სხვა დროში სხვანაირად დავლაპარაკებოდი. ცოდნაც ალბათ არ არსებობდა იმ დროს. ცოდნა იყო, არც გამოცდილება იყო. დღევანდელი დღისგან განსხვავებით, როცაც აი დღეს ვთქვათ ახალგაზრდას რამე რომ მოუნდეს ჩვენი სახით, ავი თუ კარგი, მაგრამ რჩევლები ყავს და არ ყავს მტრები. ჩვენ მაშინ 23-24 წლის ვინც ვიყავით, ნუ ხა ზვიადის თაობა ცოტა დიდი იყო, მაგრამ ის გამონაკლისი იყო იმ თაობაში. ჩვენი მამების და მშობლების თაობის სახით ძირითადად ყავდა მტერი. აი როგორც ხელისუფლება
ასეთივე მტერი ძირითადად ახლა მე ჩემ მშობლებს არ გულისხმობ, მაგრამ ნესმის დასაწყისში და ვინც არისო მტერი, იმას გამოცდილება არ ქონდა. ბალტიისპირეთის ქვეყნებისგან განსხვავებით, სადაც აქტიურად სოციალი და მოქმედი იყო ის თაობა, რომელსაც დამოუკიდებლობა ახსოვდა, ჯერ კიდევ ჩვენთან ესეც არისო და ვინც კი იყო დარჩენილი ძირითადად ემიგრაციაში იყო, ღრმა მოხუცებულებაში უკვე. ამიტომ ჩვენ აბსოლუტურად მარტო ვიყავით დარჩენილი და ამის გამო გარდა პოლიტიკურის დაუშვით ერთი უზარმაზარი შეცდომა ჩვენს მოძრაობაში მთლიანად იგნორირებული იყო ეკონომიკის ფაქტორი. მთლიანად უბრალოდ ეს თემა არ არსებობდა. არ იცოდით თუ ეგრე მნიშვნელოვნად არ მიგაჩნდათ? არ მიგვაჩნდა მნიშვნელოვნად, არც ვიცოდით და არც არავინ არისო, რომ ვინმე მოსულიყო თქვა და ეს აეხსნა იმავე ბალტიისპირეთიდან განსხვავებით. ჩვენ როცა უკვე დავიწყეთ ბალტიისპირეთში ჩასვლა, ესტონეთში ჩავდიოდით მე და გიახშირა და იქაური სიტუაციის შესწავლა, მერე პოლონეთში ჩავედით, სადაც ეს შოკური თერაპია ხდებოდა, მაშინ კი მივხვდით, რომ ძალიან ძალიან დიდი ღრმული და შავი ხვრელი გავაჩინეთ, თქვათ, აი ამ იგნორირებით, მაგრამ ძალიან გვიანი იყო უკვე, იმიტომ ჩვენ ისედაც ემოციური ხალხი ვართ და ას უკვე აი ვეღარ დაეწეოდა ეკონომიკის მნიშვნელობა თავისი სიცხელით, ასე ვთქვათ, და მნიშვნელობით ვერ დაეწეოდა მასაში. იქ მასაში მთავარი იყო ჩვენთან ლოზუნგები, პოლიტიკური მოთხოვნები, აქციები, რომელსაც რა თქმა უნდა ჰქონდა უზარმაზარი მნიშვნელობა, მაგრამ როდესაც ეს არაფერში აღარ გადაიზარდა, ხა აქცია, არაჩვეულებრივი აქცია იყო 98 წლის ნოემბრის შიმშილობა, ხომ? არაჩვეულებრივი იყო არა იმითი, რომ კრემლმა მართლა უკან დაიხია, ის იყო ტაქტიკური უკან დახევა, არამედ იმითი, რომ ამ აქციის დღეებში ძალიან ბევრმა პირველად ნახა ძველი საქართველოს დროშა, ძალიან ბევრმა საერთოდ ბევრი რამე პირველად გაიგო. ანუ პროპაგანდისტული თვალსაზრისით ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ მაშინ უკვე როცა ყველამ ყველაფერი იცის, შენ არაფერი ახალი სათქმელი არ გაქვს და ეხა სამოქმედო გაქვს უკვე, აი ამ პერიოდში ისევ ამ გზით სიარულის გაგრძელება უკვე არის რა თქმა უნდა ერთი ადგილის კებნა. ეს რომელ ეტაპს გულისხმობთ? ანუ როდიდან თვლით, რომ როდიდან იყოს ზედმეტი ეგეთი? აი მე გულისხმობ რა ეტაპს, ეხა გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ არა ეს საბედისწერო განხეთქილება, რომელიც პირველი დამოუკიდებელი არჩევნების წინ თავის პიკს მიაღწია ამ განხეთქილებამ, როდესაც პარალელურად არჩეული იქნა უზენაესი საბჭო და ეროვნული კონგრესი, აი ეს იყო ჩემი აზრით უდიდესი შეცდომა. ხა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიდექით შეცდომის მხარეს, ასე ითვლება ისტორიულად, ეს იმას არ ნიშნავს, რომ როცა შენ რაღაცაში დაუშვი შეცდომა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს მარტო შენი დაშვებული შეცდომაა. ორ მხარეში, როდესაც ერთი ცდება, აუცილებლად მეორე მხარეც უწყობს ამას ხელს, ან პირიქით ვერ უწყობს ხელს, რომ არ შეცდეს. იმ დონის დაპირისპირება იყო ჩვენ შორის და იმდენჯერ გადაიდგა ერთმანეთისკენ ნაბიჯები შესარიგებლად, მათ შორის მოსკოვის პუჩის წინ და პუჩის დღეებში, იმავე გიამაც გააკეთა განცხადება, რომ დავივიწყოთ ახლა ყველაფერი და გადავდგათ ერთმანეთისკენ ნაბიჯი. გარემოცვები, როგორც ერთი მხარის, ისე მეორე მხარის, მე იმ პერიოდმა დამარწმუნა და დღესაც ასე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყველა ლიდერს შეცდომებს აშვებინებს გარემოცვა. გარემოცვაში გულისხმობთ პოლიტიკურ თანამებრძოლებს თუ ოჯახის წევრებს? ორივეს მიმართ მისმენია ბრალდება? ორივე გარემოცვა. ოჯახის წევრებიც თუ ემატება, ეს კიდე უფრო ამძიმებს მდგომარეობას და პოლიტიკური გარემოცვაც არ არის. ანუ ფანატიზმამდე მისული მხარდამჭერები არ არიან თვითონ მისთვის სიკეთის მომტანი, ვის მიმართაც ეს ფანატიზმი აქვს, და მე ვერ დამისახელებს ვერავინ საქართველოში ვერც ერთ ლიდერს, ვერც ხელისუფლებაში მოსულს, ვერც ხელისუფლებაში ვერ მოსულს, რომელზეც უარყოფითი გავლენა არ მოახდინა აი ამ ფანატიკურმა დამოკიდებულებამ. აი ამან ყველაფერმა მიგვიყვანა იქამდე, რომ შეიქმნა ფაქტურად ეროვნული კონგრესი, რომლის ფუნქცია ერთადერთი იყო ხელისუფლებასთან დაპირისპირება
და მეორეს მხრივ ჩატარდა უზენაესი საბჭოს არჩევნები, სადაც უზარმაზარი პროცენტით გაიმარჯვა ვალმა მაგიდამ. როგორც მაშინ ამბობდნენ და მე დღესაც არ ვიცი ხა ეს რამდენად გამტკიცებულია არგუმენტები და რაღაც სამ დოკუმენტურად, რომ თვითონ კომუნისტებსაც არ მოუკლიათ თავი იმ არჩევნებში გასამარჯვებლად და თითქოს მახედა ააგეს. აი, თო ძალით გაამარჯვებინეს. მოგაწოდეს თითქოს, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, რომ მე ძალიან ბევრი კუთხით შეიძლება გადავხედო და გადამიხედია და ბევრ ამეზე სინანულიც გამომითქვა ვთქვათ იმ ხელისუფლების მიმართ ჩემს დამოკიდებულებაში, მაგრამ კრიტიკის იმ ნაწილში, რომელიც ეხებოდა საკადრო პოლიტიკას, ზვიად გამსახურდიასი, ტოლერანტობას საწინააღმდეგო აზრის მიმართ და ასე შემდეგ, და ეს მარტო ზვიადს არ ეხება, მოწინააღმდეგე მხარესაც ეხება, კრიტიკას ვერ უძლებ და ის მდგომარეობა. ჩვენ ყველა, ვინც ვიბრძოდით ერთპარტიულობის წინააღმდეგ, მაინც იმ ერთპარტიულ სისტემაში გაზრდილები ვიყავით. გიასყავდა ერთი ძალიან კარგი მასწავლებელი, რომელიც ბოლშევიზოიდებს უწოდებდა ყველა იმ სისტემაში დაბადებულს და გაზრდილს, და ამიტომ ერთის მხრივ მრავალპარტიულობისთვის ვიბრძოდით და მეორეს მხრივ ოდნავ განსხვავებულ აზრს უკვე ვაცხადებდით ჩვენს მტრად. ანუ ფიქრობთ, რომ კომუნისტური წარსულის ბრალია? ნუ იმ სისტემაში გაზრდილები ვიყავით, ალბათ, იმიტომ რომ აბარანაირად შეიძლება არ მიიღო განსხვავებული აზრი, ან მაშინ რანაირად იბრძვი მრავალპარტიულობისთვის, თუ ყველა გინდა, რომ შენი პარტიის აზრზე იყოს, ხო? მაშინ რაღად გინდა ის სხვა პარტია, ყვავილებად ხო არ გინდა? ქალბატონ ერინა, ის ხალხი, რომელიც ერთად იყო ღირსების სასამართლოზე ერთ პოზიციაზე, ცოტა ხანში დაპირისპირებულ მხარებად წარმოჩინდა ქართულ პოლიტიკაში. რა იყო რეალურად ამ კონფლიქტის მიზეზი, რომელიც არ არსებობდა ღირსების სასამართლოზე და მერე გაჩნდა და შეცვალა, მათ შორის საქართველოს ისტორიაც, მაგრამ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ისტორიაც? ძალიან რთული თემაა ეს და ძალიან დიდხანს სალაპარაკო და საერთოდ ცალკე ნაწარმოები შეიძლება ამას მიეძღვნას. ასე რომ ეხლა აი ამ სიტუაციისთვის რისი თქმა შეიძლება, ეს იყო ჯერ პატარ-პატარა მიზეზები, აი თქვათ იგივე ტაქტიკური ხასიათის, თქვათ აი, ნუ როდესაც არ უნდა ავყვეთ თქვათ ეთნიკური ნიშნით, თუ რუსეთისადმე რამე ბომბს ჩააგდებს. ნუ ზოგ სხვა ტაქტიკა ქონდა, ზოგ სხვა იყო იქ რაღაცა პირადი შეხლა შემოხლები. იყო რაღაცა ისეთი მომენტებიც, რასაც არც არასდროს არ ვიტყვით ალბათ, იმიტომ რომ ეს არ გაძლევს არაფერს, ანუ იმდენად პირადია თქვა და იმდენად გამაოგნებელი შეიძლება აღმოჩნდეს ყველასთვის. ანუ აი როდესაც ორი ადამიანი ვერ თავსდება ერთად რა რაღაცა მიზეზებით, მაგრამ რომელი ორი ადამიანი ვერ თავსდებოდა ერთმანეთს? ნუ ძირითადი დაპირისპირება ეს იყო ზვიადის და გიას შორის, რომელიც ყოვლადწარმოუდგენელი იყო მანამდე, იმიტომ რომ ზვიადი და გია თავისი ხასიათით და აი ამ ყველაფრით თითქოს ავსებდნენ ერთმანეთს და არ იქნებოდა ნამდვილად ცუდირბილად, რომ ვთქვათ, რომ ეს ერთიანობა შენარჩუნებულიყო. ამ თემას მე დიდი ბოდიშის მოხდით შეგნებულად ეხლა აღარ ჩაუღრმავდები, იმიტომ რომ თუ გადავწყვეთ ამაზე უფრო ღრმა, ვთქვათ, შეიძლება თუ არა, ცხადია, მე ვერაფერს ვერ დაგაძალებთ, ეს ესეთი ძალიან კომფორტული საუბარი უნდა იყოს თქვენთვისაც, თავისთავად ცხადია. უბრალოდ ერთი რამე მაინტერესებს, შეიძლება თუ არა დავარქვათ ამას, ანუ რაღაცნაირად მაყურებელს შეექმნას წარმოდგენა იმაზე, რომ მათ შორის იყო პიროვნული შეუთავსებლობის მიზეზებიც, ანუ იდეოლოგიური განსხვავება არის ერთი ნაწილი, რომელიც შეიძლება ძალიან დიდად არ ყოფილიყო განსხვავებული ეს ორი შეხედულება, მაგრამ კონფლიქტს ხელი შეუწყო პიროვნულმა ხასიათებმაც ამ ადამიანებს. ის ხო აი ერთმანეთისთვის არაკომფორტულები აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გიაც იყო ამაყი, ზვიადიც საც ჰქონდა რაღაცა თავისი პრეტენზიები, ასე ვთქვათ, თავისი ველის მიმართ და რაღაცეებით დისკომფორტს უქმნიდნენ ერთმანეთს. სავარაუდოდ, იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით, ეს იმდენად უცებ და სწრაფად მოხდა,
ვერ გეტყვით ახლა რომ ძალიან დიდი მეგობრობა გქონდა მანამდე, ამას ვერ გეტყვით. მაგრამ საკმაოდ ხშირი სტუმრები ვიყავით კოლხური კოშკში კისაცის. ერთადერთი თვითონ ზვიადის ოჯახში დისკომფორტს ნამდვილად გრძნობდით მისი მეუღლის და მეუღლის დის მხრიდან, იმიტომ რომ ეს ამას გრძნობდა ყველა. ამას თქვენ ერთ ადამიანს ვერ იპოვით, აი პირველი დღიდანვე დღესაც რო ზვიადისტია, ერთ ადამიანს ვერ იპოვით, რომელიც თქვათ ამ რომელიც ამას სხვანაირად გეტყვით. რა იწევდა ამ დისკომფორტს? აი ოჯახის წევრების აი პათოლოგიური ეჭვიანობა ყველას და ყველაფრის მიმართ. აი ყველას სუკის აგენტობა, ყველას მოგზავნილობა, ყველას ის მაშინ ცოტნე და გიორგი ძალიან პატარები იყვნენ, პატარა ბავშვები იყვნენ, ამიტომ მათ არ გულისხმობდნენ არც ერთი წუთით. და გამსახურდია საკმაოდ ზვიადის საკმაოდ ისეთი ლოიალური და რბილი დამოკიდებულება აი ამ აგრესიის მიმართ, რომელიც მოდიოდა ვთქვათ მისი ოჯახიდან. არ მსიამოვნებს ძალიან ახლა ამაზე საუბარი, მაგრამ ეს იმდენად ყველა მიცის და ვინც არ იცოდა ამ ბოლო პერიოდში მაინც შენი ვრაც შეუძლია ვთქვათ აი ამ ყველაფრის დანახვა რაღაც მომენტებიდან გამომდინარე. ეს იმას არნიშნავს ხო გეუბნებით, თუ ვინმე რაღაცაში ტყუის, რაღაცაში ერთი მხარე, რაღაცაში მეორე მხარე, იმას არნიშნავს რომ თუ სხვა ტყუის იმ კონკრეტულ რაღაცაში მეც ამდე მართალი ვარ. არ არსებობს ორ მხარეს შორის როცა რაღაც ფუჭდება ორივემ საკუთარ თავში უნდა ეძებოს კიდევ მიზეზები და იყო ეს მიზეზები. არ ვიყავით არც ჩვენ იმ ასაკში. არც ის გამოცდილება ქონდა და ეს გამოცდილება არც ზვიადს ექნებოდა მიუხედავად ასაკობრივი სხვაობისა, რომ რაღაც რაღაცეებისთვის გადაგვებიჯებინა და რაღაცეები გაგვეტარებინა რაღაცეებზე. 9 აპრილს თქვენ ერთი იდენტური პოზიცია ქონდათ, ხო, როგორც 9 აპრილს ქონდა დაკავშირება. ხო, მაგრამ უკვე დაძაბულობა იყო მაგ დროს. უკვე რაღაც ასთა სხვადასხვაობა იყო. ისეთი არა, მაგრამ 9 აპრილის მერე უკვე როცა არჩევნები ახლოვდება, უკვე სერიოზული განხეთქილებისკენ მიდის. ეს პერიოდი რო დამანახოთ, კარგად, ძალიან საინტერესო იქნება 9 აპრილიდან არჩევნებამდე. 9 აპრილიდან არჩევნებამდე, ხა მე ესე დეტალებს ბუნებრივია ესე უცებ ვერ გავიხსენებ, თუ რაღაც არ წავიკითხე სპეციალურად და არ ამომიტივტივა იმა, მაგრამ თავარი დაპირისპირების და კამათის მიზეზი მანდ იყო, რამდენად სწორია არჩევნებში მონაწილეობა. იმიტომ რომ ჩვენ თავიდან ზვიადიც ამას რზე იყო, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ სანამ საბჭოთა არჩევნები ტარდება და ის არჩევნები საბჭოთა იყო, რაც ჩატარდა, ის არ ყოფილა თავისუფალი არჩევნები. მანამდე კომუნისტების არჩევნებს უნდა გამოუცხადოთ ბოიკოტი, ანუ არც მრგვალ მამაგიდამ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა. და ჩვენ ორ ხელისუფლებიანობა, ანუ ჩვენ უნდა ავირჩიოთ ჩვენი ცალკე ხელისუფლება, ეროვნული მოძრაობის ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ. აი ეს იყო ჩვენი პოზიცია საერთო. შემდეგ არ ვიცი რა მიზეზებით როგორ ამ პოზიციაში გაჩნდა ბზარი და გაჩნდა მოსაზრება, რომ არსებობს მოგების რეალური შანსი და რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ეს. გიამ თავის პოზიცია არ შეცვალა, იქით შეიცვალა. მე ვერავიჩემებ დღეს ვერანაირად რომელი იყო ამ გადასახედიდან სწორი, ნამდვილად ვერავიჩემ. თვითონ გი არასწული და ამის მერე სიტყვაზე, აი შორიდან როგორ აფასებდა მომენტს, მაშინ სწორად მოიქცა თუ არასწორად მოიქცა? ხო, ხო არ გახსოვს. არა, გიას არც ერთი წამით არ უფიქრია ნამდვილად რომ არასწორად მოიქცა. და შემდეგ როდესაც ვთქვათ, ეხლა ჩვენ ხომ ნახეთ, მარტო ზვიადზე არ არის აქ ლაპარაკი, რომელი ლიდერის გარემოცვამ მერე რა ქნა და რამდენი აღმოჩნდა მის გვერდით მოღალატე, არაკომპეტენტური, ასეთიც, ისეთიც, ანუ გია მაშინაც თვლიდა და მერეც ასე თვლიდა, რომ მრგვალი მაგიდა მზად არ იყო გამარჯვებისთვის, ანუ იმ სიტუაციისთვის, რომ 87%-ით
მოეგო და ორი მესამედით, ფაქტიურად და კიდე მეტით პასუხისმგებლობა თავის თავზე აეღო, მზად არიღო. Რამდენიმე ჯერ გიას მხრიდან და მე თუ სწორად მახსოვს ზვიადის მხრიდანაც ამარჩევნების მერე იყო ერთმანეთისკენ გადადგმული ნაბიჯები, რომ რაღაცნაირად კოორდინაცია განსაკუთრებით მოსკოვის პუჩის დღეებში, როდესაც ელცინმა მოითხოვა შინაგანი ჯარების გაუქმება. Da, ai გამსახურდია რომ არ წასულიყო ამაზე, ჩვენმა მხარემ გამოაცხადა სოლიდარობა და მორატორიუმი ყველანაირ დაპირისპირებაზე, რომ ვიყოთ ერთად. Ფაქტიურად ერთიანობა თითქმის მიღწეული იყო, რომ ისევ კონკრეტული ოჯახიდან წამოვიდა წინააღმდეგობა. Ანუ ხო გეუბნებთ, ხა ეს არასერიოზულად ისმის თუ ბოლომდე რაღაც დეტალი, თუ იქ არ ცხოვრობდი იმ მომენტში და ამ ყველაფერს არ გძნობდი და ამ ყველაფრით არ სუნთქავდი, ძალიან ძნელი წარმოსადგენია. Მე ის ვარ, თქვენ პირველი არ ხართ, ვინც ამას ამბობს, თუნდაც ჩემს გადაცემაში სხვებსაც უთქვამთ. ხო არა, ნუ ეს ასე იყო უბრალოდ, ეს მე არც ერთი სიტყვა ჯერჯერობით არ მითქვამს, რაც მე თვითონ არ მინახავს. ანუ ამას ყველაფერს ვამბობ არასხვის მონაყოს, რომ ვისიც თუნდაც ამჯერა. ზუსტად რომ გავიგო შინაარსი, ანუ გიაჭანტურია და სხვა ოპოზიციური ძალები მაშინ ზვიადის გვერდში დაუდგნენ იმ თვალსაზრისით, რომ არ შეესრულებინა რუსების მოთხოვნა და ჯარი არ არ გაეუქმებინა შინაგანი ჯარი. Და იქიდან პირველად თანხმობა და თანხმობა როგორ ეხა ასე კი არა, ნუ თვითონ საზოგადოებაში ძალიან კარგი რეაქცია ქონდა ამას და ყველაფერი და შემდეგ წამოვიდა ისე შეურაცხყოფა. რასაც მე კიტოვანის ის მოყვა რა ქვია. კი, კი, კიტოვანის. ამის შემდეგ უკვე გაიყო მრგვალი მაგიდა. საერთოდ როცა ლაპარაკობენ პუტჩზე და საქართველოს პუტჩზე და შეიარაღებულ ამბოხზე, არ დააბიწყდეს არავის, რომ შეიარაღებული ამბოხი არ დაუწყია ეროვნულ კონგრესს და საერთოდ ამის ინიციატორები განხეთქილება, რომელმაც შეიარაღებულ გადაპირისპირებამდე მიგვიყვანა, მოხდა თვითონ მრგვალ მაგიდაში. კიტოვანიც და სიგუაც იყვნენ მრგვალი მაგიდის წევრები და არა კონგრესის წევრები. ანუ ამას ნიშნის მოგებით კი არ ვამბობ, უბრალოდ ვამბობ იმიტომ, რომ ჩვენ თუ მაინდამაინც გვინდა კონკრეტული დამნაშავეების პოვნა და ამაში გონია რომ ქვეყნის ხსნა, თუ დამნაშავეს სწორად არ ვიპოვით და ისევ ჩვენი სურვილით და რაღაცა ფანატიკური დამოკიდებულებებით გვექნება შერჩევითი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ყოველას მიმართ, ეს ისევ ახალ უბედურებას მოიტანს და არაფერს არ გაასწორებს, ბუნებრივია. ძალიან ბევრი რამეა მართლა გამოსარკვევი. მე პირველი ვარ მომხრე, რომ ყველაფერი გაირკვეს, მათ შორის გამსახურდიას ამ უაღრესად ტრაგიკული ადამიანის მოღვაწეობაში და ცხოვრებაში, ვინ რა როლი შეასრულა, იმიტომ რომ მე ღრმად მჯერა, რომ თუ ჩვენ გვაინტერესებს ვიპოვოთ, ახლა გამსახურდიას რომ თავი არ მოუკლი ამაში, მე ვერავინ ვერ გადამარწმუნებს, ნამდვილად მოკლულია. თუ ჩვენ რეალურად გვაინტერესებს ვიპოვოთ ამის ავტორი, მკვლელობის ავტორი, ძალიან ბევრ კითხვაზეა პასუხი გასაცემი. ანუ ვინ, როდის, რა რჩევა მიცა, ვის ენდობოდა თვითონ გამსახურდია რომ დაეჯერებინა იმ კონკრეტული ნაბიჯების გადასადგმელად, ვინ შეიყვანა კონკრეტულ მახეში, საიდანაც უკვე გამოსავალი აღარ ჩანდა, თორემ ასე სიტყვიერი დაპირისპირებებით და ამითი შეფასება, მასე ყველა ერთმანეთის მკვლელები ვართ. მასე ვერც გიაჭანტურიას მკვლელობას ვერ გაბედავდა ვერავინ, რომ არ ყოლოდა ჩვენ დაპირისპირებული მხარე, რომ არ ყოლოდა მკვლელს ხელის შეხოცვის ობიექტი ვიღაცა. ამიტომ ისევ იგივე გზებით ვაგრძელებთ სამწუხაროდ სიარულს, ისევ სახელებით, გვარებით, აკვიატებებით. ეხა მე მაინც ამ ბოლო წლებში ეს ნაკლებად არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ეხა უკვე სხვა მიმართულებით დაიწყო. იგივე დაავადებამ სხვა მიმართულებით დაიწყო განვითარება და არ არის ეს კარგი. კაპიტონ ელინა, აი ამ პერიოდიდან თქვენ ამბობთ, რომ პუჩის დროს იყო საშუალება მოგველაპარაკა და გაგვეგრძელებია თანაცხოვრება. მაგრამ ცოტა ხანში მოხდა ისე, რომ ზვიად გამსახურდიამ
თქვენ გია ჭანტურია როგორც პოლიტიკური ოპონენტი დააკავა აეროპორტში, რომელიც მიფრინავდა რუსეთში. და ძალიან ცუდი ფორმით დააკავა თან, ეხა გეტყვით. რუსეთში არა, რუსეთში იმიტომ მიფრინავდით, რომ ეს გამსახურდი ამას ჩვენი ვრათ იცოდა, მე დაზვიადი და მერაბიც წავსულვართ ერთად მოსკოვში მანამდე, იმიტომ რომ იმ პერიოდში არც ერთი საელჩო, არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოში არ იყო. Да, როცა რეიგანი ჩამოვიდა მოსკოვში და ამერიკის საელჩოში ქონდა ხოლმე შეხვედრები და მე ზვიადი და მერაბი ასევე გავფრენილ ვართ, სატიყო მაშინ აირზენა. რუსული თვითფრინავები დაფრინავდა რუსულ და მაშინ ამიტომ მიფრინავდით, ჩვენი ვრათ იცოდა ეს გამსახურდია, მაგრამ მაშინ მოხდა ძალიან ცუდი რაღაც. აი იმ სიძულვილის გამოხატულების ერთ-ერთი პიკი. მისი მხრიდან, შემდეგ ჩვენი მხრიდანაც მოხდა ანალოგიური სიტყვიერი თუნდაც. როდესაც სავსე ავზით თვითფრინავი, რომელშიც იყო 200 მგზავრი, ანუ სრულიად სავსე, ჩვენ არაფერი არ ვიცით რა ხდება, მფრინავს აწოდებენ ინფორმაციას, აეროფლოტის თვითფრინავზეა საუბარი, დავაკვირდეთ. აწოდებენ ინფორმაციას, რომ ნაბარტუ ტერორისტი და თვითფრინავში ტერორისტები არიან და ახალი აფრენილია და დაეშვით. ფრინავი ითხოვს ნახევარ საათს მაინც, რომ ავზი დაცალოს ნახევრად, იმიტომ რომ სავსე ავზი თვითფრინავის დასმა არის ძალიან საშიში. მე ძალიან დაღლილი ვიყავი და საერთოდ ასე ვიცი ხოლმე, მირჩევნია ხოლმე თვითფრინავში, რომ სავიჯდები, იმ წამსვე დავიძინო და გამაღვიძა სადღაც 15-20 წუთში, ისეთმა შეგზნებამ, ესე მეგონა, ფრთები ურტყამდა მიწას, აი ისეთი საშინელი იმით დაჯდა. ნუ კიდევ კარგი, რომ კარგი პროფესიონალი იყო, დიდი პროცენტი იყო, რომ მთელი თვითფრინავი ასულიყო ჰაერში. როცა შემოვიდნენ ჩემი და გიას დასაპატიმრებლად, შემოცვივდნენ და გადაგვიტრიალეს ხელები, ერთი რაც მახსოვს, მთელი ეკიპაჟი და ეს მფრინავი გარეთ არიან, ანუ სალონთან დგანან, დაგვათვალიერონ ტერორისტები, როგორ იგინებოდნენ, არა ჩვენი მისამართით, არამედ რომ დაინახეს რისი გულისთვის რამხელა საფრთხის ქვეშ ჩავარდა თვითფრინავი. ჩვენ მაშინ ვარკვევდით რა მოხდა, ვინ დარეკა, რანაირად მოხდა, რომ აეროფლოტის თვითფრინავი, რომელიც, აი ხალხზე არ დარდობს რუსეთი, მაგრამ თვითფრინავია ხო, რომელიც აღარ იქნება მერე და სარემონტო იქნება, ან სულ განადგურდება. Ну, ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით დარეკა მანანა არჩვაძე გამსახურდია, მაგრამ ამას არც მაშინ ქონდა მნიშვნელობა ჩვენთვის, ხა კონკრეტულად რომელმა ადამიანმა დარეკა. ფაქტი იყო, რომ სრულიად წარმოუდგენელი რაღაც მოხდა. ეხა ასეთი ფაქტის მერე რომელ მორიგებაზე, როდესაც ვიცით, რომ ფაქტიურად სასიკვდილოდ ვიყავით განწირულები. და რო დაგიჭირეს, რა გითხრეს, რატო გიჭერთო და რამდენ ხანს უნდა მჯდარიყავით ციხეში? არ ვიცი, მე გამაჩერეს რამდენიმე დღე, გია უფრო დიდხანს. იყო ერთი ამბავი დისიდენტურ წრეებში, რუსეთშიც, ახლა იქაც იყვნენ დისიდენტები და ყველგან. განსაკუთრებით ხმაური იყო ქალი, ანუ მე რო ვიყავი დაპატიმრებული, ამიტომ მე ცოტა ადრე გამომიშვეს. არც ერთი მიზეზი კონკრეტული მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, დაგვაპატიმრეს, როგორც ამ ხელისუფლების წინააღმდეგ მეამბოხეები. ეს მოხდა 16 სექტემბერს. მე მახსოვს, შეიძლება ვცდები, მაგრამ მახსოვს, რომ მაშინ იყო ესეთი ძალება, რომ რაღაცა მოსკოვში უდათ მიტინგის ჩატარება თუ რაღაც ესეთი, შეიძლება ვცდები. არა, ბრიფინგის მოწყობას უცხოელებისთვის ეს პირველი შემთხვევა არ ყოფილა. გამსახურდიასაც მოუწყვია, კოსტავასაც მოუწყვია, ერთადაც მოგვიწყვია ბრიფინგი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის. საქართველოში ჯერ ეს საელჩოები, საკონსულოები, საერთაშორისო ორგანიზაციები გახსნილი არ იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ როცა გვინდოდა უცხოეთისთვის ინფორმაციის მიწოდება, რა ხდება საქართველოში, ეროვნული მოძრაობის დროსაც და დასაწყისში, სანამ გაიხსნებოდა საელჩოები, მივდიოდით მოსკოვში. ან შეიძლება რომელიმე სხვა ქვეყანაში, რა თქმა უნდა. ეს არ უნდა ყოფილიყო მათთვის. ის რომ ჩვენ ახლა მაშინ, არც მანამდე
აი ეს გავრცელებული ხმა რომ შევარნადესთან შესახვედრად მივდივართ, ხა რამის დამალვა რომ გდომებოდა და რა ამ ტიპის შეხვედრის ის რო გდომებოდა რაღაც როგორ ფიქრობთ, ხა მე და გია ასე საზეიმოდ ჩავშდებოდით თვითფრინავში და წავიდოდით შევარნადეს შეხვედრა მაშინ საერთოდ ჩანასახშიც არ იყო შევარნადეს ნახვა. ეს მერე ჩემი ინიციატივით მოხდა, როდესაც გია უკვე დაჭერილია და უშიშროების ციხიდან გადაიყვანეს ორთაჭალის ციხეში, სადაც ორჯერ კინაღა მოკლეს. ანუ ზვიად გამსახურდიას დროს? ეს ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტს. მოკლეს ცემეს თუ რას გულისხმობს? არა, ერთხელ იყო ციხის გაქცევა მოწყობილი, სადაც ქურდებმა ყელზებ სამართებელი ედო გიას პირდაპირ დადებული ქონდა და თითქოს გიას უთანხმებდნენ რომ შენც უნდა გაიქცე, ხა მაგდენი ჭუა გიას ჰქონდა რომ ასეთი რამე არ ექნა. მეორე ჯერ იყო ანალოგიური რაღაცა ვიღაცა პატიმარი გარბის და ციხეში ბუნტია და გია არ გამოდის საკნიდან და ვიღაც ვინც იყო ამ კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები ისინი აპირებენ გამოშვებას და აი ორივე ჯერ რაღაც სასწაულმა იხსნა. ეს არის 91 წლის ბოლო თუ სწორად მახსოვს, ხო, როდესაც უკვე კიტოვანის ჩემს არ მკითხოთ და ხო? კიტოვანის ის რო იწება ამბოხი თილი. დაწყებული უკვე, ეგ უკვე კაი ხნის დაწყებული. ჯაბას უწევია თავის წიგნში, მე მგონი ეგ ფრაზა. სხვათაშორის იგივე კიტოვანი იმ პერიოდში მეუბნება, კინაღამ გავგიჟდი, მე უთხრა საერთოდ რაზე ფიქრობ საერთოდ. გიაო, ჩვენო შეგვი რაღაცა ხრელი ვიციო თუ გვირაბიო ციხემდეო და შეგვილიაო იმ გვირაბითო გია გამოვიყვანო ციხიდანო და შენ მე უთხარ ისე შემეშინდა რომ უკვე მივხვდი რომ ან მართლა პროვოკატორებში მაქვს საქმე და ან სრულ გიჟებში, იმიტომ რომ ხრანაირად შეიძლება როდესაც ეს ვიცი მე მამ იმ პერიოდში ზუსტად წავედი შევარნაძის სანახავად ზუსტად იმ არც დამიმალია გამოვედი მიტინგზე ღია თქვი მივდივარ მოსკოვში უნდა შევხვდე შევარნაძეს მეთქი და ერთადერთი მიზანი მქონდა რომ მას გაეცა ჩემთვის პასუხი, ეჭვი არ მეპარებოდა რომ მისი გავლენა იყო საქართველოსში მიმდინარე პროცესებზე, რომელი მხრიდან, რა მხრიდან ეს მე იმ მომენტში არ მაინტერესებდა, იმიტომ რომ ჩვენ არ წარმოვადგენდით მაშინ არც გამსახურდიას მხარეს, არც კიტოვანის იგუას მხარეს. და ერთადერთი რამე მინდოდა გამერკვია, პოლიტიკური პატიმარი რატომ გადაიყვანეს უშიშროების ციხიდან, სადაც გარანტირებული ხარ. იქ რო რამე მოგიბიდეს, უკვე პირდაპირ ხელისუფლების ბრალია, იმიტომ რომ იქ სხვა პატიმრები არა, რატომ გადაიყვანეს განუკითხაობა, სადაც იყო ორთაჭალის ციხეში. აი ეს მინდოდა გამერკვია, ჩამოვედი თუ არა საქართველოში, მეორე დღეს გია დაბრუნდა, დააბრუნეს უშიშროების ციხეში. ხა ვინც როგორ უნდა ეს ესო შევარნაძე დამსახურება იყო? აა, ნუ არ ვიცი, ეს დამთხევა იყო თუ რა იყო. თვითონ შეკვირდათ შევარნაძე რომ მივხედავთ, როგორ შეკვირდათ? არაფერი შევარნაძე მარიცოდა, არც შეპირება და არც კისთქმა და არც არასთქმა. ასე შეხედავდი და იღებდა ინფორმაციას რა. აი, როგორ გითხრა, აი მე თქვენ მოგისმინეთ, აი ეს სახე ქონდა ყოველთვის და რას დააპირებდა? მე ვიცი რომ რო ჩამოვედი მეორე დილას გია გადმოიყვანეს. უშიშროებაში მანამდე იმდენი ისტორია მაქვს გიას ციხეში ყოფნაზე გამოვლილი, იმდენი როგორ აპირებდნენ კრიჩი ჩატოვებას, იქ ისეთი კურიოზები მოხდა სასამართლო პროცესზე რომ გამოყვანა არ უნდოდა, ძალიან საშიში მდგომარეობა ქონდა გიას რა და ძალიან დიდი ბოდიში მომითხოვია ყველასთან თუ ჩავედი იმ ადამიანთან ვიზეს დარწმუნებული ვიყავი რომ ამ სიტუაციაზე გავლენა ქონდა და ელემენტარულად მინდოდა რომ მას გაეგო რომ აქ უკაცრავად და სულელი არავინ არ არის და რაღაცას ხვდებით აქაც. რა იცოდით მაშინ შევარდნაძეზე? იმ პერიოდის თქვენი თვალით დანახული შევარდნაძე მაინტერესებს, აი ჩამოსვლამდელი შევარდნაძე როგორ გამოიყურებოდა ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებს? ნუ ეხა ჩემთვის ეხა შევარდნაძესთან შეხვედრა ეს იყო აი რა რაღაც აი რეალობის ზღვარს მიღმა, იმიტომ რომ ეხა მე ვერ გეტყვით რომ განსაკუთრებულად მძულდა
იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ყოფილვარ ახლა პოლიტიკაში ესე აქტიურად ჩაბმული და ეს, მაგრამ აი თვითფრინავის ამბების მერე ძალიან ის მქონდა, აი ნუ ამ ბიჭების ამბის მერე საშინელი დამოკიდებულება მქონდა თვითონ პიროვნულად. Ну, როცა ახლა დავინახე პირველად და შევხედე, ну, ქარიზმატული პიროვნება იყო უდაოდ. იყო აი ძალიან ბევრისგან მომისმენია მე, რომ შევალე ხა დედას ვაგინებ იმას უზამ, ამას უზამ და შედიოდა და ჩაფუშული ბუშტივით გამოდიოდა იქიდან მე უკან. ვერ გეტყვით ხა აი დადებით ის დაბესტილება დატოვა თუ უარყოფითი, ვერ გეტყვით, უბრალოდ არასოდეს თვითონ არ დაიწყებდა საუბარს, მასაც რო დაეძახეთ და აი იმედენი ხანი შეეძლო გაჩუმებულიყო, სანამ შენ თვითონ არ დაიწყებდი ლაპარაკს. Ну, აი ძალიან დიდი პაუზის შეეძლო აღება და ვინც ეს არ იცოდა და დასაწყისში რა თქმა უნდა არავინ არ ვიცოდით. ასე ხდებოდა. მე რაც ცუდად მახსოვს და გიასაც პირველი ეს უთხარი და მეორე უკვე გიასაც რომ მოუწია ხელის ჩამორთმევა აქ რო იყო მოსული. უი მართლაო თვითონაც მითხრა, ხელი რო ჩამოვარდი მოსკოვში რო ნახე, საშინლად უსიამოვნო სირბილის ხელი, თითქოს ხელზე ძვალი არ ჰქონდა. აი ცომში რო ხელი ჩაყო და რო ვერ გძნობ რო რა იმედენა თუ სიამოვნო შეგზნება მქონდა, რომ აი ცოტა რო შეგეშინდება, აი რაღაც რას მოკიდე ხელი, რო რაღაცნაირი ის მქონდა, ეს არასდროს არ დამავიწყდება ეს დაბეჭდილება. ერთი აი მკვეთრი რაც მახსოვს შევარნაძის პირველ ნახვაზე. აუცილებელი იყო შევარნაძის ჩამოსვლა, როგორ ფიქრობთ, ზვიადის წასვლის მერე საქართველოსთან? Ну, машин ასე ვფიქრობდით, იმიტომ რომ საქართველოს ჰქონდა საფრთხე, რომ აი მამბების მერე რაც მოხდა, სრულ იზოლაციაში მოხვედრილიყო და რეალურად იზოლაცია უკვე ნიშნავდა რუსეთისთვის ჩაბარებას. შევარნაძის ფაქტორი ჩვენთვის არასოდეს არ ყოფილა რუსული ფაქტორი, იმიტომ რომ შევარნაძეს ვერ იტანდნენ რუსები. და შესაბამისად თვითონ შევარდნაძესაც ექნებოდა ალბათ რაღაცა თავისი პიროვნული რაღაცა ამბიციები, რომ რაღაცნაირად მისი ინტერესები და ქვეყნის ინტერესები ამ კუთხით დამთხოვდა ერთმანეთს. მაგრამ როგორც თითქმის ყველა ხელისუფლება, თითქმის ყველა ხელისუფლება, როდესაც ძალაუფლების დაკარგვის შიში გაჩნდა, არც ერთ ხელისუფლებას მე მგონი ჯერ უარი არ უთქვამს იმ შესაძლებლობაზე, ну ხა ყველაზე ვერ ვიტყვით, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში შევარნაძეს ხელისუფლებამ, აი როდესაც უკვე აფხაზეთში ომია და ზვიად გამსახურდია, შემოვიდა ზუგდიდიდან, ანუ მეორე ფრონტი გაიხსნა ფაქტიურად სამოქალაქო, ანუ პოლიტიკური ცალკე და იქით აფხაზეთში ხელისუფლებას ომიავს და მე ეს მაშინაც და დღესაც მიმაჩნია გამსახურდიას უდიდეს შეცდომად და იქ მის აი ამ რჩევის მიმცემებში დაბრუნებას გულისხმობთ? იმიტომ რომ ძალიან ცუდ დროს მოხდა ეს, მოხდა მაშინ როცა საქართველოში მიდის ომი აფხაზეთში, ამ პერიოდში ხდება ამ დროს მეორე ფრონტის გახსნა. არ ვიცი, გინდა მიშას დრო იყოს, გინდა ზვიადის დრო იყოს, გინდა შევარნაძის დრო იყოს, როცა შენთვის მიუღებელი თუნდაც ხელისუფლება აწარმოებს ომს ტერიტორიაზე, თავის ტერიტორიაზე, აბსოლუტურად წარმოუდგენელია ჩემთვის ასეთი რამის გაკეთება. ეს არის მახე. ეს იყო მახე გამსახურდიასთვის ამ პერიოდში შემოსვლა და მე არაერთხელ მითქვამს, რომ კარგად გამოვირკვიო, გამოვიკვლიოთ, ვინ ურჩია გამსახურდიას, ანუ ვინ უბიძგა მაინდამაინც ამ პერიოდში ზუგდიდიდან შემოსვლაზე. მაშინ რა მოხდა? რეალურად შევარდნაძე, რომელიც არც აპირებდა ესენგეში შესვლა, აი ესენგეში შესვლა რომ დაეპირებინა, არც ამდენი რამე მოხდებოდა, რაც მანამდე მოხდა. როგორც კი დაინახა, რომ შეიძლება დაკარგოს ხელისუფლება, ჯერ სიტყვიერად შეუთვალა
Moskovs რომ შემოვდივარ ესენგეში და 3 ოქტომბერს ესენგეში შესვლა მოაწერა ხელი ის რასაც მოყვა ჩემი გადადგომა შემდეგ პროტესტის ნიშნად და გია რომელიც თავის რაზმთან ერთად იმყოფებოდა ხონში ნუ შეიარაღებული დაპირისპირებ იმყოფებოდა ხონში გიამ დემონსტრაციულად დატოვა იმ დღეს ესენგეში განცხადების შემდეგ დატოვა თავის ბიჭებიანა დიქაურობა და გააკეთა ხმამაღალი განცხადება. მე ზვიადის წინააღმდეგ რუსი ჯარისკაცების გვერდით არ ვიბრძოლებ. იმიტომ რომ ფაქტი იყო რომ უკვე შევარნაძემ დაიხმარა რუსეთი. აი ეს იყო ძალიან საბედისწერო დრო საქართველოსთვის. როდის მიხვდით რომ შევარნაძე არამხოლოდ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებს იხმარდა თავის საქმეში, არამედ ყოფილი კომუნისტები და რუსები წავდა. როდესთვის გახდა ეს თქვენთვის გასაგები? ეს ახლა როცა, იმიტომ რომ შევარნაძემ ფაქტიურად თავისთვის ძალიან არასასურველი ნაბიჯი გადადგა ესენგეში შესვლით, იმიტომ რომ მისთვის ეს იყო ყველაფერზე ხაზის გადასმა, რასაც აქამდე აკეთებდა, მაგრამ გააკეთა ეს იმიტომ, რომ კიდევ რჩებოდა შანსი ხელისუფლებაში ამ გზით ხელისუფლების შენარჩუნების. მანამდე სანამ აი ეს ესენგეში შესვლის განცხადება კეთდება, აი ეს ცნობილი ეპიზოდი დაჩოქებას რომ ახსენებენ და ამ დროს რომ დაჩოქება არ ყოფილა, მაგრამ ეს დეტალია ეხა მაგას. რა იყო ეს რომ აი ეხა მაგრამ ეს დეტალია, ეს სხვა რამეა იქ მნიშვნელოვანი. ანუ შევარნაძე ცვლის თავდაცვის მინისტრს ნიშნავს ყარყარაშვილს, თუ არ ვწდები იმავე დღეს მოხდა, მაგრამ ესეც არა აქვს ახლა ამას ეს ტექნიკური მხარეა. ჯაბაი ოსელიანის მხედრიონს უკვე მდებარებს თავდაცვის სამინისტროს, ანუ მხედრიონი კარგავს დამოუკიდებლობას. ეს გახდა იმ სხდომაზე მიზეზი ჯაბაი ოსელიანის განრისხების. კინაღამ ხელით შეეხო შევარნაძეს იმ სხდომაზე, აი იმ დონეზე მოხდა დაპირისპირება და შევარნაძემ ამ ფონზე გამოაცხადა გადადგებიო. რა თქმა უნდა, მე დღევანდელი გადასახედიდანაც გავაკეთებდი იგივეს, რაც გავაკეთე მაშინ, რომ არათუ არ უნდა გადადგე, არამედ ეს შენი გადაწყვეტილება, რომ ხედრიონი ეს დედააფეთქებული მოაშორო ამ დამოუკიდებელ სივრცეს მაინც და რაღაცას დაუქვემდება, რომ უნდა გააკეთო ბოლომდე, მიიყვანო ბოლომდე და ეს ხალხი, რომელიც არის კრიმინალი, ჩამოაშორო ხელისუფლებას. ამას ეძღუნებოდა ის აქცია. მეტი სხვას არაფერს, ჯაბას და შევარნაძის დაპირისპირებას. Ну, ეხა დაჩოქებას რა შეეხება, ძალიან ბევრი ხალხი იყო გარეთ გამოსული და შევარნაძე რო ამბობს, რომ მე არც ვიცი მაშინ იქ ვინ გადაწყვიტა, რატომ გადაწყვიტა, რატო შეიცვალა აზრი, არა, მაინც უნდა გადავდგე, მაინც უნდა გადავდგე, ჩვენ ვაცხადებთ მსხდომარე აქციას, თქო, ჩავსხდებით, მოგონ მე ზევით ვდგავარ და ეს ხალხი ქვემოთ არის ასფალტზე დგას. ჩავსხდებით მსხდომარე აქციას ვაცხადებ და ფეხს არ ვიცვლით ახედან სანამ შევარნაძე უარსაროს გადადგომას და არ მიიყვანს ბოლომდე ხედრიონის და ჯაბაი ოსელიანის ნეიტრალიზების თემას. ეს იყო იმდეს დავარი. შევარნაძესთან ურთიერთობაზე მინდა კითხოთ. შევარნაძესთან სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირი ურთიერთობა გექნებოდათ ისე როგორც ყველა ბევრ სხვა ადამიანს თქვენც. როდის დაიწყო კონფლიქტი ედპს და შევარნაძე შორის? კონფლიქტი დაიწყო მაშინ, როდესაც შევარნაძემ დაიწყო მთავრობის ჩამოყალიბება, აი სახელმწიფო მეთაური პარლამენტის თავმჯდომარე რო ავირჩიეთ, ანუ რაღაც უცნაური არჩევნები იყო, ცალკე პარლამენტი და ცალკე პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ ვიყავით კატეგორიული წინააღმდეგი სიგუას და კიტოვანის მთავრობაში შეყვანის. ჩვენ თავს არ ვითხოვდით, აქ ამაზე არ იყო ლაპარაკი, რომ იმის მაგვრად ადექი და მე შემიყვანე. ყველა ვინც სამხედრო საბჭოში მონაწილეობდა მაშინ და დაკავშირებული იყო მრგვალი მაგიდის შიგნით განხეთქილებასთან, მიგვაჩნდა, რომ უბრალოდ არასწორია ახალ ხელისუფლებაში ამ ადამიანების ყოფნა და ძალიან დიდ გაღიზიანებას და გახლეჩვას გამოიწვევს საზოგადოებაში. არანაირი შემარგიანი არ გვინდოდა
ვიცე-პრემიერად, იქ იყო კიდე ვარდი კონადიბაიძე არ გვინდოდა, იგორ გიორგაძეზე ნუ მაშინ მქონდა ეს, რომ არ გვინდოდა უშიშროების მინისტრად, მაშინ მქონდა ესეთი დამოკიდებულება. თვლიდით, რომ რუსეთის ხალხი იყო? ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასე ვთვლიდით. მაშინ მე მგონი იგორზე არც იყო ლაპარაკი, მაშინ იყო იოსელიანზე, თუ არ ვცდები ავთოზე, არ მახსოვს ახლა ესე ზუსტად. ყოველ შემთხვევაში არც ერთ აი ამ პრინციპულად მნიშვნელოვან თემაზე შევარდნაძე ჩვენ არ წამოყვა. ახედან იწყება განხეთქილება შიდა პოლიტიკაში. საგარეოდ სანამ შევარდნაძე ამბობს, რომ არა ესენგეს, არა რუსეთს და პროდასავლური ვარ, მაგრამ მერე უკვე ჩვენ ვიწყებთ საუბარს, რომ საშინაო პოლიტიკა ასე განყენებულად საგარეოსგან ვერ იარსებებს და თუ საშინაოს წაიყვან ასეთი არასწორი მიმართულებით, აუცილებლად საგარეო პოლიტიკაში მიიღებ ძალიან ცუდ შედეგს, რაც სამწუხაროდ დაგვიდგა კიდევაც. ასე რომ კარგა ხნის დაწყებული იყო ეს წინააღმდეგობა. Ну იოსელიანზე ხო, საერთო ჯაბა იოსელიანზე ხო, საერთოდ არ არის ლაპარაკი იმდენად. მტრები ვიყავით ფაქტურად, აი ვითვლებოდით შევარდნაძის გუნდელებად და ჯაბა იოსელიანის მტრებად. რაც ძალიან დრამატულად დასრულდა ჩვენთვის. ფიქრობთ, რომ ბატონ გეჭანტურიას გულობას ჯაბა იოსელიანის ხელი ურევია? რა თქმა უნდა. მაგაში მე ერთადერთი შეცდომა ვიზეც დაუშვი და საჯაროდ მოუხადე მას ამის გამო ბოდიში, ეს არის იგორ გიორგაძე, რომელსაც ზუსტად ვიცი, ნამდვილად ვიცი, რომ არანაირი მონაწილეობა, არანაირი ხელი არ აქვს. ამაზე მე თუ გნებავთ იმავე თქვენი ეთერით, შეიძლება ცალკე ვილაპარაკო. რატომ ფიქრობთ ეგრევე? ჩემი კარგი დამოკიდებულება, ჩემი გადადგმული ნაბიჯი იგორ გიორგაძის მიმართ და დღეს მე მისი ოჯახის მეგობარი ვარ და ამას არც მალავ და არც არასდროს არ შეიცვლება ეს. გამოწვეული არა ჩვენი იდეური თანამოაზრეობით, არამედ ძალიან ბევრი ადამიანური მომენტი და მე ძალიან ვწუხვარ, დღესაც ვწუხვარ და არასოდეს ეს წუხილი არ გამივლის, რომ ჩემი წვლილი შევიტანე იმ პერიპეტიებში, რაც მე ამ ადამიანის ოჯახმა გადაიტანა ყველაფრის გათვალისწინებით. და არა, რატომ თვლი, არა ვიცი, უბრალოდ ვიცი, რომ ეს ასე იყო ძალიან ბევრი ფაქტის გამო და ეს არ ვიცი მე იგორ გიორგაძისგან, ეს საერთოდ სხვა ადამიანი. ჯაბა იოსელიანის გარდა ვის ადანაშაულებთ ამ ტერაქტში? კვირაია და ხაჩიშვილი. ეს მე ნათქვა მიმაქვს უკვე. შევარდნაძის ხელს ხედავდით თუ ვერ ხედავდით? შევარდნაძის დამოკიდებულება ქონდა ამ ფაქტის მიმართ? ნუ ხა შევარდნაძე რა თქმა უნდა მოიშორა მან ამეთი. იმ წელს გია ჭანტურია ეჭვმეპარება, რომ იმ წელს არაპირებდა გია კენჭისყრას, მაგრამ ეს იყო პიკი. აი ედპს პიკი, აი მართლა ძალიან ზემოთ მივდიოდით და 1999 წლისთვის გია გააკეთებდა ძალიან სერიოზულ განაცხადს უკვე ხელისუფლებაში მოსასვლელად. იმ პერიოდში 94 წელს გია ჯერ კიდევ ფიქრობდა საპარლამენტო არჩევნებში მიეღო მონაწილეობა, თუ კლავინდებურად გარეთ დარჩენილიყო და ჩვენ შევსულიყავით, აი რაღაც იგივე ტაქტიკა გაგვეგრძელებინა. ეს რატო ქონდა ეს ტაქტიკა, რომ თვითონ არ იყო პარლამენტში და მისი პარტიის წევრები იყვნენ? რატო თვლიდა ასე? მე ფიქრობ არ იყო ცუდი ეგ, იმიტომ რომ რეალურად თუ ამის საშუალება გაგვშენ, რომ ანუ ნაკლებად დაკავდე, ვთქვათ, ის პარტიაზე მუშაობდა, გაძლიერებაზე მუშაობდა, სავარაუდოდ პასუხისმგებლობაც შესაბამისად სახელისუფლებო პასუხისმგებლობა. ხა ეს ხელის დაბანა არ არის, უბრალოდ არ ვიყავით ჩვენ ხელისუფლებაში, მართლა არ ვიყავით. რას ნიშნავს ხელისუფლებაში ყოფნა? მე ვიყავი ვიცე-პრემიერი, ყავდა საბაჟოს მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი და კიდევ ვიმყავდა, არც არავინ, ანუ ეს არ ნიშნავს. რა შეიძლება და ყოფილიყო გია ჭანტურიას კვლობის მოტივი? ვის უშლიდა ხელს და რაში? თუ შევარდნაძე ზე პირდაპირ ვერ ვამბობთ, რომ შევარდნაძე იყო. იცით რა არის, ახლა მე არ ვიცი, შევარდნაძე არ იყო ის კაცი, რომელიც ასე ვიღაცას დაიბარებდა და ეტყოდა, რომ წადი ახლა შენის მოკალი. მაგრამ თავისუფლად შეეძლო ნებისმიერ ადამიანზე შენთვის განწყობა შეექმნა.
რაღაცა შინაგანის ამის უნარები მას ჰქონდა. მე არ ვიცი ეხლა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თუნდაც დუმარე თანხმობა შეიძლება არსებობდა შევარდნაძეს? ალბათ. აი როგორ გითხრათ, შეიძლება მეტიც, მე ვერ ვიტყვი ეხლა ამას, მაგრამ კვირაიას ფაქტორი და ის რომ წლების განმავლობაში ძალიან დიდი გულმოდგინებით კვირაიას როლი იფარებოდა და ათასგვარი ალიბები ჩდებოდა, რომ ალიბის ნაირსახეობები მქონდა, რომ კვირაია აქ არაფერ შუაში არ არის. აი ეს, იმიტომ რომ კვირაია არის ერთადერთი ამ ჩამოთვლილთაგან, რომელსაც პირდაპირ შევარდნაძესთან მიყავხარ იმ წლების სიტუაციაზეა საუბარი. იქ ვერ მიყავხარ პირდაპირ, კი, რა თქმა უნდა, ჯაბასაც მიყავხარ და იქ ძალიან ბევრ სხვა ვიღათ, უმინა ვარდი კონადიბაიძესაც, მაგრამ პირდაპირ უშუალო დაკავშირება ხდება ამით. მე შემდეგ უკვე ხაბეიშვილის მკვლელობა მოხდა. ძალიან საინტერესო ასევე. მანამდე მე ახლა ამას ახლა ვამბობ. ამით ხوار ფიქრობთ, რომ შევარდნაძის პოლიტიკური ოპონენტებისგან მოსუფთავდა პოლიტიკური ველი? ან ოპონენტებისგან, ან იმისგან, ახლა ხაბეიშვილის შემთხვევაში ოპონენტს ჩვენ ვერ ვიტყვით, მაგრამ ძალიან ინფორმირებული ადამიანი იყო კი. იმიტომ რომ მე არ დამავიწყდება, როგორ შემხვდა მე, ხა ცოცხალი რომ ყოფილიყო, ამას არ ვიტყოდი მაინც, იმიტომ რომ სუმეკნებოდა შიში, ეგებდა შევარდნაძე მარიცის მართლა და რამე არ დაუშავო ამ კაც შემთხვევით. მე შემხვდა ხაბეიშვილი ჩემი საპარლამენტო გამოსვლის შემდეგ, სადაც მე ვასახელებ 4 ადამიანს, რომელზეც შეიძლება გავრცელდეს პასუხისმგებლობა: იოსელიანი, ვარდი კონადიბაიძე, მარგიანი და იგორ გიორგაძე. აი 3 დეკემბრის ტერაქტის შემდეგ შემხვდა ხაბეიშვილი და მეუბნება ასეთ რაღაცას, რომ ფაქტურად დამემუქრა. ანუ თვითონ კი არ დამემუქრა. აი ეს 4 ადამიანი ხო თქვიო და ამაზე უნდა გაჩერდეო, შენც ხო ხა შენც ხო გინდაო რომ შენი პოლიტიკური კარიერა გაგრძელდეს და ეხა რა სიზამო ვირინაო, არ მქონდა ცუდი ურთიერთობა. მაშინ ვინ იყო ხა პოლიტიკაში ასე ხდებაო? არაფერი, ფონდის თავმჯდომარე, შევარდნაძის ფონდის და დიდ პოლიტიკაში ასე ხდებაო, ეწირებიან ადამიანებიო. და შენც იგივე შეიძლება დაგემართოსო. და მანამდე მეკითხება ეს 4 ადამიანი, მე იმ გამოსვლაშივე ვამბობ, რატო მარტო ეს 4, როცა შეიძლება არსებობდეს მე-5, მე-6 და მე-7 თქო, მაგრამ მაშინ კვირაიას არ გულისხმობ, ბუნებრივია. უბრალოდ იმდენად ცუდად მოხდა აქცენტების გადატანა თვითონ შევარდნაძისგან იგორ გიორგაძის მისამართით, აი თითქოს სპეციალურად გდევნი და იქით რომ იმაზე გეფიქრა. ხო და ასეთი რაღაცა რო იყო, ვის გულისხმობო? მე ვთქვი, ნებისმიერ ვიღაც აღარ გინდა ამ 4-ის იქით წასვლაო. და უცებეს რომ მითხარო დიდ პოლიტიკას უნდა შეეგუო, ძალიან საინტერესო იქნება სოლიკო შენ ცოლთან საუბარი, შენ რო გაგიკეთონ იგივე და დიდ პოლიტიკას რო შეგწირონ. თქო ხა ეს ნიშნის მოგებით კი არ მითქვამს, უბრალოდ გადავირი ხა, რას ნიშნავს ერთი თვის წინ ქმარი მომიკლეს და ამ ხელა კაცი მეუბნება შეეგუე დიდმა პოლიტიკამ ასე იცისო. და თქვენც დაიჭერით, მე მგონი, მაგ იმაში. კი, მე ძლივს გადავრჩი, მაგრამ ნუ ახ ამაზე არ არის საუბარი, ლაპარაკია იმაზე, რომ ამ ყველაფრის. მე ძალიან მინდოდა მაშინ ამ საუბრის გასაჯაროება, მაგრამ უბრალოდ იმის მაინც დაუშვი ერთი წუთით, რომ ხო შეიძლება, რომ ამ კაცმა, როგორც ადამიანმა, მართლა არაფერი არ იცის შევარდნაძემ, იმან კი არ დააბარა თავისი თმა ფრთხილებს და ეხლა კიდევ კარგი რომ არ თქვი. ეს რომ მე სოლიკოს სიცოცხლეში გამეხმაურებინა და მე სოლიკოს ეს მოსვლო და ერთ-ერთი მიზეზი მეგონებოდა ჩემი თავიც. ეხა ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი და ამიტომ არის რაღაცები, რასაც ვერ იტყვი, იმიტომ რომ ბოლომდე არ ხარ დარწმუნებული იმ კაცმა ეს თავისი ადამიანობით გითხრა თუ მართლა დააბარეს და დაგემუქრა. გიასმერე როგორ გაგრძელდა ედპეს ცხოვრება? რა შეიცვალა? 10 წელი ვიყავი მე თავმჯდომარე და 10 წლის განმავლობაში წელიწადში 2-ჯერ მიწყობდნენ გადატრიალებას.
ეს კიდე ცალკე თემა არის, არ მიყვარს მე იმ ადამიანებზე საუბარი, ვის გვერდითაც როდესღაც ვიყავი და მე არაფერი შემცვლია, ვისაც შეეცვალა, იმაში მე უბრალოდ რაღაც პერიოდის მერე უკვე გადავწყვიტე, რომ ამდენ ყევას პარტია ვეღარ გაუძლებს და წამოვედი აი ვარდების რევოლუციის შემდეგ. მანამდე ნება უნდა გითხოთ, რომ ჩვენთვის, ჩვენ გირჩისთვისაც რაღაცნაირად არის საინტერესო არის. საარჩევნო ბარიერს ეხება, თქვენ ყავით ინიციატორი, რომ ბარიერი 7%-ამდე გაზრდილიყო. აა მაშინ ამბობდნენ, რომ ეგ რაღაც მე მახსოვს ბავშვი ვიყავი და ბევრი ჭორები ტრიალებ და ჩემს ბავშვობაში მათ შორის ისო შევარდნაძეს აწყობდა და ამიტომ თქვენს და ასე შემდეგ. რეალურად რა იყო, რატო ჩათვალეთ მაშინ, რომ 7%-ამდე ბარიერი? ძალიან სწორად ჩავთვალეთ. მე არც დღეს არ მგონია ეგ არასო. დღეს ხო გვაქვს ლაპარაკი, რომ პროცენტიანი ბარიერი იყოს. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მაშინ 5%-ს ვერ გადავლახეთ. აქ არ იყოს ბარიერის აწევა ხელს უწყობდა გაერთიანე დიდი გაერთიანებების შექმნას, აი ეს დანაწევრებული დაკუწკუწებული პარტიების რაღაცნაირად ცალცალკე პოლუსება თუნდაც საამან 4 არ ქონდა მნიშვნელობა ჩამოყალიბებას, ის რომ ჩვენ ვერ მოხვდით მაშინ პარლამენტში, კიდე ერთხელ ვიმეორებ, 5%-იანი ბარიერიც ვერ გადავლახეთ. მიზეზი მანდ იყო კახა თარგამაძე. კახა თარგამაძე, რომელმაც საჯაროდაც, ოღონდ მარტო კახა თარგამაძე არა, რა თქმა უნდა, იქ შევარდნაძეც იყო ამ ყველაფრის სათავეში. ედპ ვერ მოხვდება პარლამენტში. ეს ფიცი დადო პირდაპირ ჩემი და მისი დაპირისპირების გამო და ამიტომაც ვერ მოხვდით. და ამიტომ ვიყავი მეც მუდმივად დასახელებული ხოლმე დამნაშავედ პარტიის შიგნით. აა ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. ამ გადმოსახედიდან, დღევანდელი გადმოსახედიდან აა რა პოლიტიკური შეცდომა დაუშვით, რას თვლით პოლიტიკურ შეცდომად, რომელსაც არ გამიმეორებდით და რაზედაც თვლით, რომ მან გავლენა მოახდინა ზოგადად არა მხოლოდ თქვენი პარტიის მომავალზე, არამედ შეიძლება ქვეყნის მომავალზეც. თუ გახსენდებათ ესეთი რამე. აი მე ბევრი ასეთი შეცდომების ზღვა არის და არ მგონია ახლა თუ ვინმე შემზე ნაკლები აქვს, ღმერთმა გაუმარჯოს, მაგრამ ნუ ახლა მე ძალიან ბევრი რამე შეიძლება გავიხსენო, რასაც შევცვლიდი, რამე ისეთი ფუნდამენტური, რამაც თქვათ შეიძლება რაღაცა ისეთი, მე სამწუხარო თუ საბედნიეროდ იმ ტიპის შეცდომებთან არ მქონია იმდენად წონითი კავშირი, რამაც საქართველოს ბედის ცვლილება გამოიწვია, რომ თქვა ასეთი რამის ხმა შემეძლოს, თორემ არც ისეთი წონიანი ყოფილვარ, როგორც მაგინებენ ხოლმე, რომ აი რამის ხანდახა მგონია, რომ მთელი ქვეყანა ედპს პოლიტიკურ შეცდომაზე რა სიტყვა შეიძლება ყოფილიყო ამ გადმოსახედიდან, ედპს მისი არსებობიდან, ნუ იმ 90-იან წლებამდე, ცხადე იმ პერიოდამდე, და პერიოდიციის პირველი ფორმაციით იყო. ედპ 90-იან ამბებში 80-იანიდან 90-იან წლების შუა პერიოდამდე დაახლოებით, სანამ გიაჭანტურია იყო საცხალი. აა ნუ შეცდომა იყო თავის გიათით და ჩემითაც და ყველათი ის, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ერთიანობა ეროვნულ მოძრაობაში. ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვაქვს ამაში. ეს ყველა მილაპარაკოს თავის შეცდომაზე. შეცდომა რომ ვერ მოხერხდება, ეს არის შეცდომა. ფაქტია, რომ არც ჩვენ არ მოგვიკლავს თავი ამ ერთიანობაზე და ჩვენც კარგად ვიყავით აყოლილები ამ ურთიერთლანძღვას და კინებას. უბრალოდ დღეს ამას ზოგი მიხვდა და ზოგი კიდევ ვერ ხვდება და აგრძელებს. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მეც გისურვებთ წარმატებებს. Next set horn.